საიდან მოდის ამდენი ბოღმა? სიყვარულია ყველას იმედი, მიმტევებლობა ციან სორომა, მოთმენა უნდა წუთებს მცირედი. საიდან მოდის ამდენი ომი? აჯანყება და სისხლი იღრება, ჩვენ ერთმანეთის ვართ თანასწორი, ეს რომ გვესმოდეს კარგი იქნება. შეუცდომელი არავინ არის, გულებში ყველამ რომ ჩავიხედოთ. ქრისტე იყო და გაწირეს მაინც, მაგალითი გვაქვს რომ დავიჯეროთ. ნუ დავივიწყებთ რისთვის მოვედით, ან რა გზა გვიწევს რომ გავიაროთ. უფალთან მივალთ ყველა ცოდვებით, ვეცადოთ სითბო გავაზიაროთ. საიდან მოდის ამდენი ომი? აჯანყება და სისხლი იღრება, ჩვენ ერთმანეთის ვართ თანასწორი, ეს რომ გვესმოდეს კარგი.